ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენი Facebook Live-იდან, ჩვენთან სტუმრად არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ფანტასტიკური არტისტი, ლელა Tsurtsumia, ყოველგვარი შესავლის გარეშე. როგორ ახართ კეთილო ხალხო? მამულიჩასთან ერთად, რა თქმა უნდა. არის მე ჩემი ხა ეხლა ისმის. ხო, რა ვიცი, ზოგადად რაც ხდება ჩემ სოფლიოში, ჩვენ საგანმეზობელ მეგობარ ქვეყანაში, დიდება უკრაინას, დიდება გმირს. რა თქმა უნდა. ნამდვილად ჩვენ ძალიან ერთსულოვანი ვართ და ძალიან თანაზიარი ვართ იმ პრობლემის და იმ ძალიან დიდი ტრაგედიის, რაც დაემართა ამ ერს, ამ მართლა ძალიან მამაც საოცარ ადამიანებს. და მეც მაქსიმალურად ვცდილობ ჩემი მხარდაჭერა გამოვხატო ამერის მიმართ. მე უკრაინული სიმღერაც ჩავწერე, ძალიან ცნობილი ბენდი ჯგუფის აკიანელზის სიმღერა ჩავწერე. იანის დამსაბის ბოიო. ხო. და არაერთხელ მიმართე ჩემი საავტორო გადაცემიდანაც ამ ადამიანებს, როგორც შემიძლია ისევე ხმაურები ამ პრობლემას. რა ვიცი, აბა როგორ გითხრა ლაშა? მე ვიცი რომ არამარტო სიმღერით, არამედ არამარტო მორალური მხარდაჭერით, არამედ მთლიანად მე ვიცი რამდენი შენი გამოსვლა იყო. სადაც არ უნდა იყოს გამოსვლა, ყოველთვის იყო ძალიან დიდი დრო დათმობილი ამ პრობლემასთან მიმართებაში. მორალურად, რა ვიცი, სხვანაირად ვერ შეიძლება ლაშა ხა, ნუ სხვანაირად როგორ უნდა გააკეთო ეს ყველაფერი? მე მართლა არ მესმის. ადამიანურად გეოვნები ხა ყოველგვარი პირფერობის და რაღაცების გარეშე უბრალოდ. ისაც როგორ შეგვიძლია, ისე გამოვხატავთ ჩვენს გულის ტკენას და ჩვენ მხარდაჭერას იმ სიმართლის მხარეს, რასაც ქვია კონკრეტულად უკრაინა და ეს მამაცი და ძალიან მეომარი ხალხი. მიუმეტეს დღევანდელ დღეს ისეთ საშინელება მოხდა, რომ ძალიან არა, უბედურება, საშინელება მოხდა. ძალიან დიდი უბედურება მოხდა. ნამდვილად არა, ნუ ამისთვის მართლა უნდა დაისაჯონ. ეგ სახელმწიფო უნდა დაიშალო. სხვანაირად არ შეიძლება. რასაც ეგენი აკეთებენ. სხვათაშორის წეღან სანამ ჩვენ ეთერში შევიდოდით, მანამდე Facebook Live-ში შენ ახსენე, რომ ზოგიერთ ადამიანს გონია, რომ ჩვენი პროფესია არ არის. მეც მткиვა ეს ამბავი ძალიან ამ თემასთან დაკავშირებით, რა სიტყვები. იმიტომ რომ იგივე სიტყვები მინდა რომ გამიმეორო, რაც შენს Live-ში თქვი, ახლა ჩვენს Live-ში, იმიტომ რომ მინიმუმ 100,000 კაცი მაინც გვისმენს ეხლა. კი, ჩვენი პროფესია ეს, რა ვიცი. ხო, ამით შეგვიძლია ჩვენ გამოხატოთ ეს პროტესტი და სიმღერით შეგვიძლია რომ ვთქვათ არა. ვიცი რა, არც მართალი გითხე ხა, არც მინდა ეხლა ეს რაღაცა თავის მართლების რეჟიმში ვიყო და რაღაცას აუხსნა ხა, ვისაც ეს გართობა გონია, ეს უკვე მისი პრობლემა არის. ეს არის ჩემი პროფესია. ეს არის ჩემი საქმე. და მე ჩემი პროფესიით გამოვხატავ, ნებისმიერ ტკივილს თუ სიხარულს არ აქვს ამას მნიშვნელობა აბსოლუტურად. თვითონ აი ბოდიში, აი თვითონ იმ უკრაინის ქალაქებში, სადაც ეს უბედურებები ხდება, იქაც გამოდიან მუსიკოსები, უკრავენ, ძალიან ისეთი სანახავია რა, აი ძალიან მაგრები არიან, ძალიან მაგრები. აი ჯგუფის სიმღერა, რომელზედაც ჩვენ საუბრობდით, რომელიც აი ეს მხარდაჭერის მხრივ შენ მიერ იყო შესრულებული და ვაკარჩუკი, კი, ოკეანელზის სოლისტი. კი ბატონო, მას თუ ქონდა რეაქცია ამ თემასთან დაკავშირებით ლელა შესრულებულ სიმღერაზე? იცით როგორ არის, ჩვენ ეს სიმღერა ხო გადაცემისთვის გავაკეთეთ, ოთო გვეხმარებოდა ნემსაძეს, თუმცა ერთ-ერთი მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, ეხა უკრაინული ნასაერთოდ არის ლელამ და სამაგიეროდ ხო იცით? საერთოდ ეტყობოდა შესრულებს. საერთოდ რა სამღერის. ხო და ოთოს თხოვე რომ მეთქი ბარე მეთქი დუეტი გავაკეთოთ მეთქი რა და გვინდა რომ კონცერტებზე ეს უკრაინული სიმღერა ჩვენ რეპერტუარში ჩავსვათ. და როგორც მითხა გაუგზავნე რა ველაპარაკეო მეო თვითონ ამ ჯგუფის სოლის ესაუბრა, იმიტომ რომ ის თუ გახსოვთ უკრაინის ხმაროცა გადიოდა ეს პროექტი, ოთოს მენტორი იყო ამ ჯგუფის სოლისტი. მე აღარ მახსოვს ასე დეტალურად. მეგობარია კი და სხვათაშორის ეს სიმღერა ძალიან პოპულარული გახდა აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით. თუმცა ესეთი პირდაპირი კავშირი ამ სიმღერას ესე არ აქვს თითქოს ომთან, მაგრამ აი ტექსტი გადათარგმნი და თუ ამ ყველაფერს მოუსმენ, ძალიან პირდაპირი კავშირი აქვს სწორედ ამ აზრს და შინარს ამ კონკრეტული სიმღერის და სხვათა შორის ისინი ხო ძალიან პოპულარულები არიან და
როცა ჩამოვიდა საქართველოში, ესე უთქვამს, რომ რა კარგიაო, ესე თავისუფლად დავდივარ და ეხლა ეტყობა, იქაც უკვე თავისუფლად ვეღარ ვივლი, იმდან პოპულარული გახდა ჩემი, ხო, ეს სიმღერა და თვითონ ეს არტისტი, არაჩვეულებრივი არტისტი, არაჩვეულებრივი ადამიანია და შეფასება თუ ქონდა შენ ამღერზე? ეცა მე არ ვიცი მართლა, იმიტომ რომ ხა როგორი შეფასება ქონდა მას ვერ გეტყვი, თუმცა მაგისი დროც მოვა აუცილებლად. კი ბატონო, რამდენად ძნელია დღევანდელ პირობებში მუშაობა? კოვიდი, ომი და ლელა მაინც პროდუქტიულია. ლელა ისე მოთხოვნადია, იყო, არის და იქნება მოთხოვნადი. რამდენად ძნელია ასეთ პირობებში მუშაობა და აი რა სიძნელეებია დღევანდელ დღეს ამ თემასთან დაკავშირებით? Ну, ай, რა შემილია გიქრათ? ურთულესი. იმიტომ რომ ხო იცით ჩვენი პროფესია როგორ არის რა. ადამიანების ემოციებზე და განწყობებზე არის დამოკიდებული. წარმოიდგინეთ ყოველდღიურად ასეთი სირთულეები, თვითონ ეს კოვიდი გავაცილეთ, აი ამ სტრესებიდან ნელ-ნელა რაღაც ხალხი გამოვიდა და უცბად აი ესეთი საშინელი ომი დაიწყო. რუსეთმა უკრაინაში და მაგას არჯობდა კოვიდი ყოფილიყო. ხო, არჯობდა კოვიდი ყოფილიყო. და წარმოიდგინეთ აი ამ დროს. კოვიდმა ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, მაგრამ ის ეხლა რაც ხდება, ლაშა, ეს არის სარე ენით აღუწერელი. აა 21 საუკუნეში მართლა ეხლა გულწრფელა თუ და ომი რო იქნება. იცი რა არის, როდესაც აფხაზეთის ომი იყო, მაშინ ჩვენ აბსოლუტურ ინფორმაციულ ვაკუუმში ვიყავით. ანუ არავის არ ქონდა არანაირი აი წარმოდგენა საერთოდ რა ხდებოდა აფხაზეთში და ჩვენ გვახსოვს იმ პერიოდში ყველაზე პირველი დევნილები, ხო, ჩვენ ქვეყანაში ჩვენი დევნილები. ხა აფხაზეთი ჩვენ მათ თაობამ ძალიან კარგად ვიცით, ეს მართლაც საოცარი ადამიანები, ვინც ამ ულამაზე სანაპიროზე ცხოვრობდა და მეც არაერთ ჩემ ბავშვობა მაკატარებული აფხაზეთში. მე ის რაც მოყვა უკვე 2008 წელს აი ეს ცხინვალის რეგიონი და ასე შემდეგ და იცი რა არის, მე თითქოს როდესაც აი ეს მისაწვდომი არის ინფორმაცია, ძალიან ნადულად მისაწვდომი გონია, რომ ადამიანები ამას აღარ გააკეთებენ, ამას აღარ ჩაიდენ. არის შეიძლება ხა ჩემი ძალიან ესეთი ცოტა ინფანტილური მოსაზრება არის, მაგრამ ნამდვილად ვერ ვიფიქრებდი, თუმცა იმიტომ კი არა, რომ ამას არ ეკადრებდა პუტინის რუსეთი. უბრალოდ ვერაფერს ვერ წარმომედგინა თუ დღევანდელ დღეს ჩვენ ვიქნებოდით აი ამ სიტუაციაში. 21 საუკუნეში. არა, თან შუა ევროპაში, ხო, აი ამ ხელა ქვეყანას თავს დაესხა და ამდენი ადამიანი და ამდენი ბავშვი დახოცოდა. არა, მართლა საშინელება ხდება, ამას სახელი არა აქვს. ამას მართლა სახელი არა აქვს, იმიტომ რომ მე რა რამდენი ხანი ხდება უკვე 24 თებერვალს დილის 6-ზე დაესხა თავს რუსეთი უკრაინას და იმის მერე აი ამ ომის ქრონიკებით მოვდივართ, ხო, დღემდე, იმიტომ რომ თავიდან ძალიან პარალიზებულები ვიყავით, იმიტომ რომ აქ ფიქრობ, რომ იცი რა არის, აი რა ხდება, რა იქნება, როგორ იქნება, ხვალ როგორ გათენდება, რა იქნება შენს ქვეყანაში და ნელ-ნელა აი თითქოს აი სუ გონი, აი დღეს დამთავრდება, არა ხოლმე დამთავრდება, აი აი ხა დამთავრდება, არა ხა დამთავრდება და მე არ ვიცი საით მიდის ეს ყველაფერი, რა გაგძელება იქნება ამ ყველაფერს და თავისთავად იცი რა არის, ისედაც თუ ადამიანი ხარ, ბოლომდე ვერ ხარ რა, შენ სკალაპოჩი ვერ ხარ. ნუ ამ სიტუაციიდან გამომდინარე რა თქმა უნდა. ძალიან რთულია განურჩევლა პროფესიისა და ხელოვნების წარმომადგენლები, რომლებიც იქ არიან ახლა და იბრძვიან, მათთან თუ გაქვთ კომუნიკაცია? არა გაქვს, მაგრამ იცი რა არის, მე მაქვს კომუნიკაცია, ოღონდ ისინი წავიდნენ უკვე უკრაინიდან, ესე თქვა, მაგრამ ისინი არ იყვნენ უკრაინაში, სხვა ქვეყანაში იყვნენ და სხვა ქვეყანაში არიან ახლა, თავი შეაფარეს სხვა ქვეყანას. მაქვს ესე კავშირი და ვიცი რომ საქონმოქმედო კონცერტებს ატარებენ, ეხმარებიან, ეს უკრაინის გილებს ეხმარებიან, პოლონეთის საზღვართან, ბალტიისპირეთის ქვეყნებში, ანუ ცდილობენ რომ კონცერტები გამართონ იქ, კონცერტები გამართონ. მარტო კონცერტები კი არა, ბოდიში გაწყვეტინებ უკრაინის აი ბენდები და ძალიან სტომპები იბრძვიან. ხო, ეს ვიცი ხო. არა, არა, ნუ ძალიან მაგარი ხალხი ზრაზია. ხო, ის როგორ არის, ხა ეს ომი რო დაიწყო, ხა რეალურად ჩვენ ხო გქონდა რაღაცები დაგეგმული. ხა ძალიან უბრალოდ რაც არ უნდა გქონდეს დაგეგმული, ნუ გაჭერდები რა, იმიტომ რომ არ არსებობს მაგდროს. ხო, ეს პირველი რაღაცა ემოციებია, რაღაც სიტუაცია მძიმდება, ნუ დაახლოებით, ნუ ხა ძალიან დიდი ხანი ერთი ორი თვე თქვით რომ მთი ახლა არც კონცერტება არაფერი, მაგრამ ნუ რაღაცა ეტა. ხო, მაგრამ რაღაცით მაინც ხო? არა, რაღაცა ეტა პროტესტი არა. ფიზიკურადაც ვეღარ გაჭერდები. ფიზიკურად ვერ გაჭერდები, ლაშა.
იმიტომ რომ ყველაფერი მუშაობს ხა დანარჩენ ხოლში ყოველს ამ მაგრამ ხა ჩვენი პროფესია რაზე მართლა ბრაზდები ხა იცი რა დატომიწებს ამის იახსნა მაგასაც ვეხტები ხა ამ თემაზე ატოლაპარაკო მაგასაც ვეხტები ბუღალტერი რომ მუშაობს მაღაზიაში გამყიდველი რომ მუშაობს ექიმი რომ მუშაობს მე უცხოელი ვარ თუ რა ხარი ნორტელი მართლა ვერ მესმის ხო ნუ ხა შეიძლება ვიზაგოროთ ხა ჩვენს დაუგეგმოთ რა უკვე ნელ-ნელა რომ რაღაცა ჩვენ თვითონ დაუბრუნდეთ ამ პროფესიას ღმერთმა ქნას რომ მიმალე დამთავრდეს კი ბატონო პერიოდში აი მასში ვარ ძალიან დარწმუნებული მიუხედავად ამ სიმძიმებისა რომ უკრაინა გამარჯვებს უკრაინა უკვე გამარჯვებული უკვე გამარჯვებული თელის უფრო ძლიერი გამოვა ამ ომიდან რა მოდი აღარ ვილაპარაკოთ მაგაზე ეხა უფრო და ბატონო უფრო და მე მინდა საუმალო გიგმებზე ვილაპარაკოთ აი თქვა სიტყვაზე წინ გვაქვს უზარმაზარი კონცერტები და დაგეგმილი როგორც ვიცი ისინი როგორ არის აი დავიწყეთ ეხა 15 აპრილს სიყვარული დღეა ვიზა ხო და თქვით რომ ესე მოთელვითი პატარა კონცერტი გავაკეთოთ ძველი ვარციხის მარანიას ვიმ ჯგუფი ესე იქ დავიწყეთ პატარა 7 მაისს გვაქვს დიდი კონცერტი მონოხოლში დაგეგმილი. ჩემ დაბადების დღეს დავამთავრე. ყველანი დაპატიჟებული. შეგინაცვალე 7 მაისს. 2 მაისს ქუთაისის ქუთაისობა, გვირილობა. 2 მაისს. კი კი 2 მაისს და რესტორან ამირანში ჩავალდ ბენდ, ნუ ყველაფერზე ბენდ ნონსტოპთან ერთად რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. აღარ გმინდა და 7-ში გითხარი და 8-ში მე გორში ჩავალთ იქ რესტორანი ბზიური აქ ადრე ვიყავით ოღონდ მარტო ვიყავით მაშინა ეხა უკვე ჯგუფით ჩავალ და დანარჩენ უკვე ზაფხულის ამბავი ან ბათუმზე აღარ ვიძახი სიტყვას გაწერილი მაგ იმიტომ რომ სამი წელი ამ წერაწერი დავიღალე და სულ რაღაცა ხდებოდა ამიტომ არც აღარ მომბ რა მე ისე და წესი ვარ ყოველდღე დღევანდელი დღით ცხოვრობ რა როგორც იქნება ისე იქნება ბენდი რომელიც ლელასთან ერთად ფაქტიურად ერთ ორგანიზმად იქცა და ლელას გარეშე ეს ბენდი საერთოდ წარმოუდგენელია. რამდენად აი ახალ რეპერტუარს მე ვიცი რომ რამოდენიმე ბენდის წევრის სიმღერას გაქვს შენ რეპერტუარში ლელა. არა, გეტყვი ხა რა ხდება? ეხა ორი სიტყვით გეტყვი ბოდიში, მე სრულებზე გეტყვი ლელა გააგრძელებს. ეხა თვითონ ნონსტოპში არის სრულებები, რამოდენიმე მუსიკოსი წავიდა და დღევანდელ დღეს შენ რაზე სამბობს არის ახლა ბასისტი ლელასთან მისდგას არის უჩა გუგუნავა რომელიც მეუღლე არის ლანა ლობილაძე და ახაზე ვილაპარაკებთ რა ერთ სიმღერაში არა მაგას ვიცით რომ დანარჩენი ისე არა ჩეულებრივად ახალი სოლისტი ყოს მაგდა ივანიშვილი ნონსტოპში და დანარჩენი დრამერი ის ჯგუფის ხელმძღვანელი ისე სანდრო სახამბერიძე და გიტარისტები მოვიდნენ ძირითადად რა ბასი და მაგრამ ლელას რეპერტუარს მორგებული მთლიანად არა ლელას რეპერტუარს რა თქმა უნდა და დანარჩენი ლელასთან შეუბერო კი ბატონო აგერ სრულიად სამარგალო ლელას გვერდჩიაო წერენ აგერ და ოდნავ გამხიარულდეს და ეს არ მეპარება საყარელი და სამაყო სამეგრელო და ასო ქართველები ჩვენ გორჩიო ჩვენ მთელი საქართველოს ჩვენ უმრო ბატონო აა მეგრელებიო და ამიტომ გამოვეხმაურე ცოტა გვინდა რომ გამოვიყვანოთ ეს სიტუაცია ხა სულ რა თქმა უნდა სიმღერა რომელიც ჩვენთან ასე ავგაროზად შემოცურდა შემოვიდა ვისე კუთვნის და როდის დაიწერა და იდეა საერთოდ ამ სიმღერის ეს არის უჩა გუგუნავა რომელიც გახლავთ ჩემი ჯგუფის ნონსტოპის ბას გიტარისტი მისი მეუღლე არის ლანა ლობილაძე რომელიც არის ავტორ შემსრულებელი და აი ასე მოხდა ჩვენი დაკავშირება მამულიჩა მოისმინა და სიმღერა ჩაიწერა მასთან ეს სტუდიაში ეს სიმღერა ანუ მუსიკა და ტექსტიც ეკუთვნის ლანას ჩავწერეთ ეს სიმღერა და როგორც შეგვიძლია და როგორც იყო თქვენი მოთხოვნა მოვიტანოთ პირდაპირ ძალიან დიდი მადლობა და იცი როგორი სიმღერა არის აი როგორ თქვა რა სუბუქი ალბათ უფრო ზაფხულის განწყობის სიმღერა არის ესა ერთ-ერთი სასიამოვნო ნამუშევარი არის შეიძლება ითქვას არაფერი ხა დრამატული ამაში არ არის არაფერი ესეთი უფრო განწყობის სიმღერა არის რომელიც არის ზაფხულში რაღაცა კარგ ესე ვთქვა განწყობაზე დაგაყენებს განწყობაზე დაგაყენებს თბილისია თბილისია შენს ქალაქში
თბილის ქალაქზე ახლა არა ფოთაშორის არა უფრო ზღვა არის ახსენები ალბათ უფრო ბათუმზე არის მე ესე მგონია უშაც ბათუმელია ფოთაშორი უშაც ბათუმელი არის და თბილი და ბათუმი შეიქმნა ესეთი სიმღერა განწყობის სიმღერა თუ იყო რამე ისეთი საუბრები რომ თქვა სიტყვაზე რაღაცა ფრაზა ლელას სხვანაირად ესმოდა სხვანაირად გაკეთება უნდა და იქ სხვა ასე იყო ესე იგი ასიაში გავარტყი რა და იყო რა მოგიყვა ხო არ ვიცი არაფერი არავის არ უთქე დედასピცა ვარ რამე თუ მომეყო აი გეფიცები მართლა მართლა სათა მოიტანე არა ნუ ახლა გამოვედი იმ სიტუაციიდან გამომდინარე რომ რაღაცა მე ხო ისე სულ იმოშვები ხოლმე რა არა შენგან ესე დეტალებს ვერ იგებს კაცი ზუსტად ვიცი. ზოგადად ესე ვერევი ხოლმე რაღაცეებში მე რაღაცა. არა, რაღაცეები, ესე ვთქვათ, უთანხმოებას ეს ჯოჯოხეთში გამატარა. რა კარგია. არა, იყო რაღაცა უთანხმოება, კი არა, შეუთანხმებლობა იყო რაღაცებთან დაკავშირებით. შენ სადა მამულიჩა შორის თუ ავტორსა და შეშეს? არა, შენ სადა მამულიჩა შორის, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ხშირად ერევა ხოლმე სიმღერის ვერსიებში ძალიან ხო და იგებს თუ აგებს? რა ცოტა ბევრი მოინდომა და ღამე მარიამთან მეძინა სახლში. მოკლედ გამოვიდა. ამ ფეცები დეტალები ძალიან გთხოვა. აი აი არა რაღაცა რო ჩავწერე სიმღერა და მითხარო ესეო ხარ ჩაწერდიო, მაგრამ იცი რა რაღაცა დონემდე შეიძლება რომ ადამიანს მისცე იმის საშუალება, მისი აზრი დააფიქსირებინო რაღაცეებს, მაგრამ ახლა მთლიანად რო რაღაცეებს გაცვლევინებს თუ რაღაცეები, მაშინ შენ შენს იდენტობას კარგავ ამ შენ აბსოლუტურად გეთანხმები. ის რასაც შენ გძნობ და როგორც გძნობ, შენი სიმღერა შენებურად უნდა იმღერო და არა ისე როგორც უნდა მამულიჩას ან ვიღაცა პეტრეს ან ვიღაცებას. ამას მნიშვნელობა არ აქვს აბსოლუტურად და საბოლოო ჯამში მივედით იმ დასკვნამდე რომ გამოვიდა ის რაც გამოვიდა ყოველი შემთხვევაში ვფიქრობ რომ ყველა მოყოფილი დარჩა პირველ რიგში ავტორი დარჩა ამით მოყოფილი იმიტომ რომ ერთადერთი ვისაც შეუძლია იმ შემთხვევაში პატარა კორექციები შეიტანოს ეს არის ავტორი გითხრას რომ ისე ეს ფაზა მინდა რომ ესე იმღერო იმიტომ რომ მე ამ განწყობით ისე დავწერე ეს სიმღერა თუ ასე და რა თქმა უნდა ხო შესაძ შენ აძლევ გამოცდილ არ მომღერალს ამ ყველაფერს იქ მას უნდა მის საშუალება რომ ანაც თავისი ინდივიდუალიზმი თავისი ხო აუცილებლად, იმიტომ რომ მაგითი გამოირჩევა ერთი და იგივე ავტორის სიმღერა სხვადასხვა მომღერლის შესრულებული, ხო? ყველა თავისებურად აღიქვამს იმ კონკრეტულ მელოდიას, იმ იმას და ყველა თავისებურად მოგვაქვს ეს ყველაფერი და ნუ რაღაცა პატარ-პატარა უთანხმოები იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში ანუ ერთი ღამე გეძინა მარიამ ძონ თუ სამ. რო დავა კონკრეტო სამ. ანუ საბოლოო ჯამში ახლა ლელა გამარჯვებდა, მაგრამ იქნებ მამულიჩა ის იმას ამბობდა რომ უფრო კომერციულად ის ვერსია იქნებოდა მომგებიანი. არა ფოთაშორის. არა. ნანა. მოდი ახლა და შეეკამათ. მე მინდა წარმატება გისურვო ლელა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან დიდი მადლობა ჯერ ეს ერთი რომ აი ყოველთვის იყავი ხარ და იქნები აქტუალური ამას წყალი არ გაუვა არა ძალიან დიდი მადლობა ეხა დღეს ცოტა ესე ვთქვათ ესეთი ცოტა სიტყვა ძუნწივა და გასაგები მიზეზები ხო ამას ნამდვილად აქვს თავისი მიზეზები მართალი რომ გითხრა კიდევ და კიდევ ის რომ შენი საქმე და მე შენ რა თქმა უნდა ყოველას თავისი საქმე აქვს და შესაბამისად მე აქ უნდა მოსულიყავი აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა თქვენ რადიო ესე ვთქვათ ფორტუნა ჰოლდინგს რადიო არ დაიდარდო შენ ჩემო ძვირფასო იმის თვის რომ მომეც საშუალება რომ ამ სიმღერის პრემიერა გამეკეთებინა და ღმერთმა ქნას რომ აი ეს განწყობა რაც ამ სიმღერაში არის აი სწორედ აი ემოციი და ყველაფრით დავეციოთ აი ამ მდგომარეობას ჩვენი ქვეყანა დამთავრდეს ეს უბედურება რაც ხდება მართალია და მართლა კონდეს ხალისი და განცდა იმისა რომ ხვალინდელი დღე უკეთესი იქნება აუცილებლად კი და მე მინდა გამარჯობა უსურვო ამ ხალხს აუცილებლად და მინდა რომ კიდევ
ერთხელ და კიდე ბევრჯერ მოსამზიმრო ყველა იმ გარდაცვლილის ოჯახს და ამ ქვეყანას და მამაცერს. აი ეს ტრაგედია რაც ხდება ამ ქვეყანაში. ჩემ მსმენელს მინდა და მაყურებელს მინდა მივმართო დღევანდელ დღეს. აი ლაივი ზუსტად ამის გამო არა გვაქვს, მეც გარკვეულწილად უხერხულად ვიქნებოდი, თორე ლელასთვის ნამდვილად ახალი ხილი არ არის ჩვენთან სიმღერა. რამდენჯერაც ლელა მოსულა, იმდენჯერ ცოცხლად. მოვა მაგისი დროც. აუცილებლად, აუცილებლად. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის, დაფასებისთვის, წარმატება და ძალიან დიდი მადლობა, რომ ყოველთვის ლელა იყო არის და იქნება აქტუალური. ეს აპლოდისმენტები თქვენ ჩემო ძვირფასებო და ლელა წურწუმია. ძალიან ლამაზი, ძალიან ლამაზი და ფანტასტიკური სიმღერით, რომელსაც ზუსტად აი ესე ქვია, შენს ქალაქში. მე დაგიბრუნდები ზეგ. უკვე შვალგიდან თქვენთან ერთად ვიქნები. მანამდე კი არ დაიდარდოთ. ეთერში იყო ლაშა, რამიშვილი, ულამაზესი, ლელა წურწუმია და მამულიჩა. აბა.